Sa zogadoebrivi centrebis ganvitarebis meore fazis dasrulebis ceremonials Ursantiaši dges justiciis ministri diplomatiuri korpusis tsarmomadgenlebtan ertad daestro. Tiatsulukianis ganzhadebit proektis parglebshi 71-amde ekspres sazogadoebrivi centris filiali qovoltuiurad 1000-ze met sopels emsakhureba. Sakhamtsipo servisebis khelmisatsdomoba uzrunoqopilia qvela sopelshi. Ეს ფაზა დაიხურა, მეორე ფაზა, მესამე ფაზა გულისხმობს იმას, რომ ჩვენ გავაგრძელებთ ასეთ მშენებლობებს და სულ მალე გავხსნით ასეთივე ცენტრს არხილოს კალოში, შემდეგ ასევე დროებით საოკუპაციო ხასთან ახლოს ტყვიავში, შემდეგ ბერძენაულში და ასევე ცაგერში, ლაჯანაში და სხვა ქართულ სოფლებში, რადგან ძლიერი ქართული სოფლის გარეშე თქვენ იცით არ არსებობს ძლიერი საქართველო. This is obviously an important. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება იყო მოგეხსენებათ ასეთი საზოგადოებრივი ცენტრის გახსნა ორსანტიელებისთვის პირველ რიგში და ზოგადად საქართველოს სოფლად მაცხოვრებელი მოსახლეობისათვის, იმიტომ რომ მათ საშუალება ექნებათ ისარგებლოს სხვადასხვა საზოგადოებრივი მომსახურებით, სახელმწიფო სერვისებით და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი. Ჩვენ ვიტყოდით, რომ ეს არის ჩვენი საერთო ძალისხმევის ნაწილი, ევროკავშირი გააგრძელებს თანამშრომლობას საზოგადოებასთან, საქართველოს საზოგადოებასთან, საქართველოს სახელმწიფოსთან, უპირველეს ყოვლისა იუსტიციის სამინისტროსთან, რომელსაც მე თანამშრომლობით გაიხსნა ეს ცენტრი და იმედი გვაქვს, რომ ამით საქართველოს მოსახლეობას არა უფრო მხოლოდ დამახლოებთ იმ სერვისებთან, რომელიც სახელმწიფოს შეუძლია უზრუნველყოს, არამედ ასევე ვაჩვენებთ თუ რას წარმოადგენს ევროპა, რას წარმოადგენს ევროპული სერვისები. Ექსპრეს საზოგადოებრივი ცენტრების მეშვეობით მოსახლეობა სხვადასხვა სახის მომსახურების მიღება შეეძლება.